თუ ბიურო მიიჩნია რომ ეს უნდა გამართოს მომდევნო მორიგ პლენარულ სხდომამდე, ანუ უფრო ადრე ვიდრე მომდევნო კვირის 4 შაბათს და ასეთი არის, ვიცი, ზოგადი მიდგომა გამომდინარე იმ პრობლემებიდან, რომლებიც არსებობს, მათ შორის თავრობის საქმიანობასთან დაკავშირებით, დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ პარლამენტი ახლა მიმართავს პრეზიდენტს თხოვნით, რომ მან მოიწვიოს პარლამენტის რიგგარეშე სხდომა. Savaraudod ეს შეიძლება მოხდეს პარასკევისთვის. Машин თუ ყველაფერი ასე იქნა, შესაძლებელი იქნება რომ ხვალ გამართოს, ასე ვთქვათ, ხდომამდე ჩასატარებელი პროცედურები, ანუ საკომიტეტო მოსვენები ფრაქციებში მოსვენები, ხოლო მეორე დღეს უკვე გამართება პლენარული ხდომა.